Energiei mobtari stekiis mteli simdzime am kadrebitats verizomeba. Emigratsiidan dabrunebulma dedam samishulisa da meughlis dagupis shesakheb aeroportshi sheidgo. Madina Robakidze sakhshi vegar dabrundeba. Agar sakhli aks da agar ojakhi qaps. Ordghiani intensiuri mushaobis shemdeki mashvelebis sopel energiei tstoveben. 9 gardatsvlili matchoris 3 arasrunzlovani. Aseti mdzime kvali datova stekiam Baghdadis rayonshi. Etma ojakhma 3, meorem ki 4 tsevri dakarga. Bolo tsxedari shua dges dinare khanis ის ხეობიდან ამოიყვანეს. დასრულეთ მსხოვა. რამდენი ადამიანი, რამდენი ცხედარი ამოიყვანეს? 6. ბოლო ხალხოდო. სადღა? დაღმაიყო წყლის გაყო. აქედავ ხედავდით რომ მოჩანდა, იპოვეს და ამოიყვანეს. Amoiqvan. Faktiurat chem davasrulet zebnashvelis ghonis dzieba da mimdinarobs dzitsgatmelits samushavobis bolo etapi am proyektis. Samashvelo operatsia dasrulda tumtsa mkholot ert adamias ushveles. Avtandil Robakidze mezobleba gadaarchines. Dardoben rom metis dakhmareba vegar moastres. Ert ushvelet amoiqvanet da amchimle. Ani tkveni qavit rom mikhvedit kho adgilze. Shvelas itkhovda tu rogor miagenit. Ki poxta. Birili. Pexi akmota xeli menji akmota xeli da nekne. Jer vergebri ra xteboda ra ara kam. Da xteboda da mere nu vikitxe mitxeso ase mezoblebis. Karopulis inda. Agar izeboda chenta mezoblebi da isa kai ojaqi kai ketiri khal. Qelanairat ra tsan tsqeba kuri chve. Energetis tragedia, shovis tragedia, stolpasia, ambuben, sami gardatsvlili mosstavlis pedagogebi. Masstavlebelebi dges samdzimars iqebtnen. Eset vadara skolashi mosstavle masstavlis urtiertoba ki ar ari. Aramedro ors ojakhis tsevrebi iseva, ironuli tvisebebit, shekhedulat gamorcheuli, ojakhis shvilobit ragats, ragats saotsari bavshobit. Ai es iqo ragats mekhis gavarnasavit eseti, ragats sruliad moulodnelat ese chventvis da uart eset komareobashi. Ჯერჯერობით ვერ ვარ გამოსული ამ საოცარი შოკიდან. გარემოს სააგენტო ჯერ კიდევ 2022 წელს პროგნოზირებდა სოფელ ენერგიაში მეწყრული პროცესების გააქტიურებას. ბაღდადის მერი ამას უარყოფს. სააგენტოს წარმომადგენელი ამბობს, რომ პროგნოზი კი გააკეთეს, მაგრამ ზუსტად ამ ადგილის შესახებ არ საუბრობდნენ. Am კონკრეტულ ტერიტორიაზე არანაირი დასკვნა, არანაირი მითითება იმის შესახებ, რომ იყო მეწყალსაშიში ან რომელიმე ოჯახი ექვემდებარებოდა გასახლებას, ესეთი დოკუმენტი არ არსებობს. არ იმყოფებოდით ადგილზე პირველად რომ დაიწყო, თქვა მეწყლის ჩამოშლის 3 დღის წინ. 3 დღის წინ აქ მიწა არ ჩამოშლილა. ადგილობრივები ამბობენ რომ ჩამოშლილა. სად ჩამოიშალა მაჩვენა? აი აგერ ამ ტერიტორიაზე. არ ჩამოშლილა. გუშინდა დღეს საუბრები იყო თითქოს აი თქვენ გაქვთ ეს სოფელი ნახსენები, ასე ვთქვათ და არ მიიღეთ რაიმე სახის ღონისძიებები, დამცავი ღონისძიებები. Არა, ჩემო ბატონებო, მთლიანად სოფელზეა ეს დათქვამი და არა იმ კონკრეტულ ლოკაციაზე, სადაც სტიქია განვითარდა და სადაც სამწუხაროდ ადგილი ჰქონდა ადამიანთა მსხვერპლს. Გაუმჯობესდება ადრეული შეტყობინების სისტემები. ამის შესახებ ირაკლი კობახიძემ საპარლამენტო მოსმენისას განაცხადა. თქვა, რომ დასავლეთ საქართველოში მომხდარმა სტიქიამ ბუნებრივი კატასტროფების რისკის შემცირებაზე ზრუნვის მნიშვნელობა გააქტიურა. თუმცა ივანიშვილის პოლიტიკურ ძალას ადრეული შეტყობინებების სისტემის მოწესრიგებისთვის 11 წელი ჰქონდა. Თავრობა უზრუნველყოფს გარემოს დაცვითი სტანდარტების ევროპულ მოთხოვნებთან ჰარმონიზაციას, გაუმჯობესდება მრავლობითი სამფრთხეების ადრეული შეტყობინების სისტემები, გაფართოვდება ატმოსფერული ჰაერისა და წყლის ხარისხის მონიტორინგისა და შეფასების სისტემები. Stikiis shedegebtan dakavshirebit parlamentshi komentari sakhalkho damtsvelmats gaaketa. Ombudsmenis aparati ikulevs, shesadzlebeli iqo tu ara tragikuli shedegebis tavidan atsileba. ძირითადად ჩვენ ვიკვლევთ გააკეთა თუ არა ყველაფერი სახელმწიფო იმისთვის რომ აცილებელი ყოფილიყო თავიდან ესა თუ ის უბედური შემთხვევა და სტიქია. ეს ხო არ არის რაიმე სახელმწიფო დაწესებულება, ადამიანი ცხოვრობს სახლში. აი რატო არ გვიშვებთ? არ შეიძლება. ენერგეთში სამართალ დამცველებმა დარეჯან რობაქიძის სახლში არ შეგვიშვეს. სავარაუდოდ იმიტომ რომ მეპატრონეს კამერის წინ არ მოეყოლა წლების განმავლობაში რისკის ფასად როგორ ცხოვრობს. ყოველი მის დროს სახსტოვებს და თავს მეზობლებს აფარებს, რადგან წლებია ქვათაცვენის ეშინია და ყურადღებას არავინ აქცევს. ცოტა მოა, ცოტა ასეთი უსაშველო წვიმა, მაშინ გავდივართ აი ეს უბრალო წვიმა რომ მოდის, არა, მეშინია, ახლა ვის არ ეშინია. სულა აი სულა რელოდებოდნენ ისინი, მით უმეტეს ისინი ასეთ. ჩვენ ვიყავით თავზე ესეთ ზონაში და რა ვიცი, გადავჭი.
Მეწყრულმა პროცესებმა დასავლეთ საქართველოს სამი რეგიონი იმერეთი, ზემოაჭარა და შიდა ქართლი მოიცვა. სოფელ ნერგეთის მცხოვრებლები კი გეოლოგების დასკვნას ელოდებიან. ამის შემდეგ გაირკვევა, რამდენად უსაფრთხოა სოფელი და გადარჩენილებს მოუწევთ თუ არა საკუთარი სახლების დატოვება.